Internet media Goga Gigi's გადამღები ჯგუფი ახლა იმყოფება ლაგოდეხის რაიონის სოფელ ნინიგორში. Სწორედ აქ იწყება გზა და მოგზაურობა გურგენიანის ჩანჩქერისკენ. Ჩვენ ახლა სოფელ გურგენიანში ვიმყოფები, შემოვედით და ზუსტად რამდენიმე კილომეტრი შემდეგ უკვე მივალთ ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე, საიდანაც იწყება უკვე გზა გურგენიანის ჩანჩქერისკენ. მაშასე გამოვყვებით და ჩვენ გიჩვენებთ საქართველოს კიდურთი ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებს გურგენიანის ჩანჩქერს. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გამოიარა სოფელი გურგენიანი და უკვე ჩვენ ამოვედით ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების შესასვლელთან, საიდანაც იწყება გზა ნინოს ხევის ჩანჩქერისკენ, ეგრეთ წოდებული გურგენიანის ჩანჩქერისკენ. აქ მოსულ ტურისტებს ხვდება რეინჯერი, რომელიც აკეთებს სპეციალურ რეგისტრაციას, რათა ტურისტებმა უფრო დაცულად იგრძნონ თავი. მაშასე გავისაუბრობთ რეინჯერს დავით გელაშვილს, რომელიც დეტალურად მოგაწვდის ინფორმაციას ლაგოდეხის ნაკრძალის და უშუალოდ ნინოს ხევის ჩანჩქერის შესახებ. ტური იწყება მაისიდან და გრძელდება ნოემბრის დასაწყისამდე. მოდიან ტურისტები, ამ დროს შედიან, ნახულობენ ჩვენ ლამაზბუნების ღირსშესანიშნაობებს. მანძილი არის 6 კილომეტრი, რომელიც იწყება სოფელ გურგენიან და აი აქედან, სადაც ჩვენ ვდგივართ, აქედან შესასვლელი 6 კილომეტრია. არის გზა საშუალო სირთულის გზა. ხანგრძლივობა 2 საათი, ასვლა ჩამოსვლა, ხანგრძლივობა გამოიცა 4 საათი ტურისტისთვის ასვლა ჩამოსვლა. გზაც შესაძლებელია, გზად ტურისტი გადააწყდეს გარეულ ცხოველებს, კერძოდ გარეული ღორი, შველი, ირემი. ტურისტებს, ვიზიტორებს ეკრძალებათ დაცულ ტერიტორიაზე შესვლისას იარაღის შეტანა, ცეცასრული იარაღის, შინაური ცხოველების შეყვანა, დანაგვიანება, ცეცხლის დანთება, ხეებზე კდებთან ახლოს მისვლა, ხეებზე რაიმე წარწერების გაკეთება. მოკლედ ბატონმა დავითმა რეინჯერმა გაგვაცნო ის წესდებულებები, რომელიც აუცილებელია დაიცვას ყველა იმ ადამიანმა და ყველა იმ შემსვლელმა, რომელიც გადაწყვეტს მოინახულოს ნინოს ხევის ჩანჩქერი. მაშასე გამოვყვებით ჩვენ უნიკალურ და ძალიან ლამაზ კადრებს შემოგთავაზებთ. მე დათო ვარ და მუშაობ სპეციალურად ინტერნეტ მედია საიტისთვის Goga GGG. ნინოს ხევის ჩანჩქერის გზაზე ჩვენ ხვდებით ჯვარს. როგორც ხედავთ, ეს არის წმინდა ნინოს ჯვარი. ესეც სიმბოლურია. ჩვენ ხო ნინოს ხევში ვიმყოფები და მივდივართ ნინოს ხევის ჩანჩქერამდე. ექვსი კილომეტრი გავიარეთ, ნინოს ხევს მიუყვებოდით და ჩვენი საბოლოო მიზანი იყო ამოსულიყავით ნინოს ხევის ჩანჩქერზე, ეგრეთ წოდებულ გურგენიანის ჩანჩქერზე. აქვე გეტყვით, რომ ჩვენ ვიმყოფებით ზღვის დონიდან 855 მეტრის სიმაღლეზე. ხოლო ჩემს ზურგს უკან თქვენ ხედავთ ჩანჩქერს, რომლის ვარდნის სიმაღლე არის 40-დან 50 მეტრი. საკმაოდ ძალიან ბევრი ხალხი მოდის. არის გერმანიიდან, ახლა დღეს მაგალითად პოლონეთიდან ძალიან ბევრი, 1-5-6 ადამიანი შეხვდა. I really wanted to come here and Slavek he was here about 3 years ago, so we just decided to come here to spend our holiday. We wanted to get to know culture. You know, tradition and hospitality. And nice
nature. And of course, it's really worth seeing. Actually, you know, even the road is quite rocky. Yeah, but it's really good to see, and you know, just to refresh. Many people are there and just sunbathing. So it's really good. მიუხედავად გზის სირთულისა, ნინოსხევის ჩანჩქერზე ამოსვლას ახერხებს ყველა, როგორც ქალი, მამაკაცი, ასევე ბავშვიც კი ამოდის აქ. ისინი ამბობენ, რომ აქ ამოსვლით ფაქტობრივად არიდებენ ზაფხულის მზეს თავს. ძალიან ლამაზი ადგილია, ერთადერთი ღირსშესანიშნაო რა ბუნება მშვენიერი, ყველაფერი კარგი. სტუმრები მყავს ჩამოსული და ისინი ამოვასეირნია. ასეთ ბუნებას ლაგოდეხის რაიონში ვერსად ვერ შეხვდებით. გვაინტერესებდა ჩანჩქერის ნახვა და ამოვედით მეგობრებთან ერთად. ჩემს მაკაცებს აინტერესებდა თბილისიდან არიან სტუმრები და რავი, უნდა ვანახოთ ლაგოდეხის ილა. მეგობართან ამოვედით ასესვენებად რამდენიმე დღე და წამოვედით აქ. ძალიან მომეწონა, კარგი ბუნება არის. პირველად ვარ ამ ჩანჩქერზე და ძალიან კმაყოფილია და ანაც არ დავიღალე ძალიან. ასე მინდოდა მეკითხა, ანუ არ იყო რთული გოგოსთვის იმ გზის გამოვლა, რაც უშუალოდ 6 კილო. და არა, იმიტომ რომ სპორტსმენი ვარ და მიჩვეული ვარ და. ძიუდოზე. მეგობრებთან ჩამოვედი და აქ უკვე მეორეთ ვარ. ნანახი მქონდა ყველაფერი და ეხლა ამოვედი, მაგრამ საწუხარო ცოტა წყალია, ძალიან პატარა. ადრე როცა ვიყავი აქ სავსე იყო წყლის ყველაფერი და უფრო ლამაზი იყო, თუმცა არც ეხლა არის ნაკლები. რიცხეები არის ისეთი, რომ დაბლა ვერ ჩერდებით ისეთნაირად. ამოდივარ, გრილდები და მივდივარ ყოველ საღამოთ. დილას ამოდივარ, საღამოთე მივდივარ. ყველას ურჩევ, რომ ამოვიდეს. ბიძაშვილი ყავს საბერძნეთში, მაკა ტაპადაძე, ყველას მოვიკითხა. მალე ჩამოსვლას უსურებს ყველას. ასე რომ გიცხერდა რომ გიყიმი რა დეგიყვი. ლამაზი რომ ხარ ნუკია მაყობ ჯირიმე, როცა ჩემთან ხარ ჩემი მგონი ხარ დავხარო, დახვალ თუ არა დავფიქრდები დავსტირიმე, როცა ჩემთან ხარ ჩემი მგონი ხარ დავხარო, ახვალ თუ არა დავფიქრები დავსტირიმე. სათუ ჩემი ხარ მოდი და ერთად ვიმღეროთ, ჩვენ სიყვარულში გადაიშლება ვარდები, რო დაგიდგება მომიგონებ და ინადრე. ეს ხოლოდ მაშინ, როცა მე დაგემალები. ასე რომ გიცქერდა რომ გიღიმი რა დეგიგებიშ, ლამაზი რომ ხარ ნუკია მაყობ ჯირიმე, როცა ჩემთან ხარ ჩემი მგონი ხარ დავხარო, ახვალ თუ არა დავფიქრები დავსტირიმე. ჩვენ ვიმყოფებით ლაგოდეხის რაიონის სოფელ გურგენიანში, ნაკრძლის ტერიტორიაზე. ჩვენ ძალიან მოგვეწონა აღნიშნული ტერიტორია, ფიქრობთ კიდე დავგეგმოთ ასევე და რა ვიცი, კმაყოფილები ვართ ძალიან. არ გაგიჭირდა ანუ ამ გზებზე? მე მაგალითად გამიჭირდა ასვლა კი, მაგრამ ჩამოსვლა მე თავისუფლად ჩამოვედი. ხალგორლები ვართ წამოსული ჩანჩქერზე, მეგობრები გასართობად და ჩანჩქერის ანახავა. ზოგი აქაური არაა და ჩანჩქერის ნახვა უნდა დადო. ესპანეთში ვიყავს ბიცოლა და კანადაში ვიყავს კიდე ბიძა და მოვიკითხავ მათ თავიანთი ოჯახებით. პირველ რიგში მოვიკითხავ ჩემს ბიძაშვილს, რომელიც მიუნხენშია დიდი ხანია გერმანიის ქართული სათვისტომოში მუშაობს, იქ ჟურნალისტია და აი მას მოვიკითხავ თქვენი ასე ვთქვათ ეთერით თუ რა თქვენი ტელევიზიით. თინათინ ჩიტინაშვილი, თავისი სურვილების აი რაც ჩანაფიქრიათ ასრულებას 100%-ით და შემდეგ საქართველოში დაბრუნებას ისევე და აი პროფესიონალის რასაც შეიძენენ იქ აი გააგრძელონ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი, გოგა ჯიჯიჯის გადამღები ჯგუფი ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე იმყოფება. ჩვენ ვართ ზღვის დონიდან 855 მეტრის სიმაღლეზე, ნინოსხევის ჩანჩქერზე.